ჩვენს ეთერში სტუმრის დროა. სოფია ბზეკალავა გვეყოლება პარასკევის ტრადიციული სტუმარი, როგორც მოგეხსენებათ და დღეს ისაუბრებს თემაზე, რომელიც განსაკუთრებით დაგაინტერესებს მშობლებს. იმისთვის, რომ იცოდეთ, რა სახეობები დააკავოთ, სპორტით დააკავოთ, მუსიკალური მიმართულება მისცეთ თქვენს პატარას ბავშვობიდანვე, ამისთვის უნდა გაითვალისწინოთ თურმე მისი ზოდიაქოს ნიშანიც. სწორედ ამაზე ისაუბრებს დღეს სოფია. გამარჯობა, მოგესალმები. მოგესალმები. ტრადიციულად საინტერესო თემა გვაქვს ჩვენთვის მომზადებული, რომელიც ძალიან დააინტერესებს ალბათ მშობლებს. რატომ დააინტერესებს? როგორ შეიძლება ასე ვთქვა, სად უნდა ვატაროთ ბავშვი და რასფეროთი დავაკავოთ მისი ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით? მოდი აბა გვითხარი. ძირითადად გავრცელებულია მაინც დაყავთ ხოლმე ფეხბურთზე, ან ცურვაზე, ან ვთქვა მუსიკაზე, ფორტეპიანოზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რამდენად სწორია ყველა ბავშვის ვთქვა ერთ რაღაც ერთი სფეროთი დაკავება? პირველ რიგში ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს მიესალმები. პოზიტიურ მომდევნო კვირას გისურვებთ და ვიკენდებს, რა თქმა უნდა. ძალიან აქტუალური თემაა და ყველა ასტროლოგის პირად პრაქტიკაში ერთ-ერთი ძალიან ისეთი ხშირად დასმულ შეკითხვებს, ესე ვთქვათ, უკავშირდება, რა მიმართულება მივცეთ პატარას, ვთქვათ, ბავშვობის ასაკიდან. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის გათვალისწინება, იმიტომ რომ იმის მიხედვით, თუ ჩვენ რა მიმართულებას ვაძლევთ პატარა ასაკიდანვე ჩვენ შვილს, დიდწილად განაპირობებს ეს ყველაფერი იმას, თუ რამდენად წარმატებული იქნება ის მომავალში საკუთარ პროფესიაში. პრინციპში ამ პერიოდში ჩვენ დებთ თავის ინვესტიციას მისი სამომავლო კარიერის განვითარების კუთხით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ და ვიცოდეთ კონკრეტულად რა მიმართულება მივცეთ ბავშვს სწორი მენტალური განვითარებისთვის. მინდა გითხრათ, რომ უმთავრესი მაინც არის პირადი ნატალური რუკა, თუმცა ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით და იმის მიხედვით, თუ კონკრეტულად რომელ სტიქიას განეკუთვნება თქვენი შვილი, ჩვენ შეგვიძლია მარტივად ვივარაუდოთ, თუ რომელი სფერო მოეწონება მას და სად შეძლებს ის გამოავლინოს საკუთარი თავი. ასე მაგალითად, დავიწყოთ ცეცხლის სტიქის წარმომადგენლებით. ამ სტიქიაში ერთიანდება ლომი, ვერძი და მშვილდოსანი. ეს არის ყველაზე აქტიური და შესაძლებელია ითქვას ჰიპერაქტიური ბავშვების კატეგორია. ისინი არიან ძალიან მოუსვენრები, ძალიან დინამიურები, მოძრავები, პლასტიურები. ამიტომ ამ სამი ნიშნის წარმომადგენლის მშობელით უბრძანდებით, აუცილებლად გირჩევთ, რომ დააკავოთ ისინი სპორტით, ცეკვით, ნებისმიერი აქტივობა, რომელიც ვთქვათ ფიზიკურ მოძრაობასთან ასოცირდება, იმიტომ რომ მათ ეს ძალიან მოეწონებათ და ამასთან ერთად მათთვის ძალიან მარტივია ზოგადად სოციუმის წინაშე საკუთარი ღირსებების წარმოჩენა. ისინი არ განეკუთვნებიან მორცხვი და სოციალური ბავშვების რიცხვს. შესაბამისად, სამივე მათგანი, განსაკუთრებით ლომი, ლომს მინდა გაუსვა ხაზი, შესანიშნავად ახერხებს, ვთქვათ, თეატრალურად წარმოაჩინოს საკუთარი ნიჭი. ამიტომ გირჩევთ, თუკი ან სამიდან რომელიმეს მშობელი ბრძანდებით, შეიყვანოთ, ვთქვათ, სეკვაზე, ატაროთ თეატრალურ წრეებში. სპორტი, განსაკუთრებით სპორტი არის ყველაზე კარგი მშვილდოსნებისთვის, იმიტომ რომ მათ ყველაზე კარგი მაჩვენებელი აქვთ ძირთად ამ კუთხით. რაც შეეხება ჰაერისტიკის წარმომადგენლებს, ჰაერისტიკაში შედის ტყუპები, სასტორები, მერწყულები, მაინც ბავშვები შედიან. მათ შორის გარკვეულ ისე ვთქვათ დიფერენციას ხვდები მე აუცილებლად, ასე ვთქვათ, ხაზს გაუსვამ კონკრეტულად რომელ ნიშანს ეხება ეს. მინდა ვთქვა, რომ ტყუპები და მერწყულები ყველაზე კარგად ახერხებენ, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის პოზიციას. მომავალი ჟურნალისტები არიან, შეიძლება ითქვას. მერწყულს რაც შეეხება, მერწყულს ძალიან მოსწონს ინტერნეტი, შესაბამისად მისგან შესაძლებელია სამომავლოდ ძალიან ისე ვთქვათ ცნობილი პროგრამისტის გამოვიდეს. ამიტომ ტექნიკა, ნებისმიერი ტიპის ტექნიკა მას ძალიან მოსწონს. აქედან გამომდინარე, ინტერნეტი დიდი დოზით ზოგადად ბავშვებისთვის არ არის მაინც და მაინც რეკომენდებული, თუმცა შეგიძლიათ თქვენი მერწყული დააკავოთ თუნდაც სხვადასხვა ტიპის ტექნიკის, ესე ვთქვათ, დაზლაწყობაც ძალიან კარგად გამოსდით მათ. და რაც შეეხება სასტორს, სასტორი ბავშვები არიან ერთმნიშვნელოვანი, ძალიან შემოქმედებითები. თქვენი სასტორის შვილისგან შესაძლებელია მომავალში ძალიან კარგი დიზაინერი გამოვიდეს. გოგონა თუ გყავთ, ან სასტორის დიზაინერი შეიძლება გამოვიდეს მისგან იდეალური. ისინი არიან ასევე ძალიან თეატრალურები, ძალიან შემოქმედებითები, შესაბამისად გირჩევთ ზუსტად ამ კუთხით მიმართოთ. ბიჭები ხარენ დიზაინერები? მათი კი ბატონო, ბიჭით შესაძლებელია იყოს დიზაინერი. ალთან დისკუტინგზე ზოდიაქოს ნიშნით გახლავთ ლომი. აჰა.
რაც შეეხება მიწის სტიქიის წარმომადგენლებს, ეს არის ქალწული, თხის რქა და კურო. აი ესეთი ტიპის ბავშვები ძირთა შემთხვევაში მიწის სტიქიის წარმომადგენლები ნაკლებად არიან მიდრეკილი, ესე ვთქვათ, ხმაურიანი თავყრილობებისკენ, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში მინდა აღნიშნო ქალწული. ქალწული ბავშვები ყოველთვის უფრო ჩაკეტილი ტიპაჟები არიან, სამაგეროდ მიწის სტიქი დაბადებული ბავშვები კარგად ახერხებენ მომატებული გონებრივი აქტივობით გამოირჩევა, შესაბამისად შეგვიძლია ისინი დავაკავოთ ჭადრაკი, ერთ-ერთი ძალიან კარგი ის იყოს შესაძლებელია მათთვის, ანუ გონებრივ განვითარებას უნდა მივაქციოთ პირველ რიგში ყურადღებას, პირ მომატებული გონებრივი აქტივობა გააჩნია ამ სამივე ნიშანს. და რაც შეეხება წყლის სტიქიის წარმომადგენლებს, ანუ კირჩხიბებს, მორიელებს და თევზებს, ამ შემთხვევაშიც ცოტა ეს ვთქვათ დაკონკრეტდები და ვიტყვი, რომ კირჩხიბი ბავშვები ცოტა მორცხვები არიან, შესაძლებელია აუცილებელია რომ ის მომშობელმა ხელი შეუწყოს იმას, რომ პატარა იყოს ისეთ გარემოში, რომელშიც მას შეუძლია კარგად გაიხსნას. სხვათა შორის კირჩხიბები არიან პატარა კულინარები, შესაბამისად შეგიძლიათ თქვენ შვილი დამამართ შეუშვათ ხოლმე სამზარეულოში და იხმაროთ ხოლმე ხშირად იგი, იმიტომ რომ მისგან შესაძლოა სამომავლოდ სწორედ ამ სფეროში საკმაოდ ცოტა სერიოზული პერსონა გაიზარდოს, შეხმზარეული. ბიჭს რაც შეეხება, ბიჭებს ძალიან უყვართ სურვა, ამიტომ თუ თქვენ აუზზე ჯერაც არ ატარებთ მას, აუცილებლად უნდა ატაროთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი აბაზაიდან გამოძევების პროცედურა იქნება ძალიან ტკივნეული, მას ძალიან უყვართ საერთოდ აბაზაში ყოფნა და თამაში ელემენტარულად, ამიტომ მეკითხეთ რომ აუზზე ატაროთ, იქ დახარჯოს ისე. თავის სიყვარულ წყალი ძალიან უყვართ მას. მისი სტიქიიდან გამომდინარე, მორიელსაც შეხება, მორიელები ძალიან საინტერესო ბავშვები არიან და ცოტა ექსტრემისტკენ არიან მიდრეკილები, ამიტომ თუ არ გინდათ რომ სახში რაიმე სახიფათო თამაში წამოიწყოს, მაგალითად თუნდაც 100 სანტით ან უფრო რამე ისეთი რთულ მას შეეჭიდოს, სასურველი იქნება დააკავოთ ძერწვით, იმიტომ რომ მორიელებს ძალიან მოსწონთ საერთოდ ეს საქმიანობა, ძალიან ბევრი მორიელი ბავშვი ახერხებს რომ ინტუიციურად ხვდებიან, ესე ვთქვათ, რა როგორ გააკეთონ ამ კუთხით და მე გირჩევთ რომ ერთ-ერთი ესეთი კარგი საქმიანობაა, შეგძლიათ თუ შეიძლება. მართალია გავიზარდე, მაგრამ შეიძლება ახლა დავკავდე ძერწვით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, შეიძლება ბავშვობაში. თან მორიელისტვის ესე ვთქვათ, დამახასიათებელი არის ძალიან ძლიერი ენერგეტიკა და ის ვერ ხარჯავს ამას, ისიც ერთ-ერთი ჰიპერაქტიური ბავშვია, თუმცა ის არ გამოხატავს მაინც და მაინც ესე ვთქვათ აქტიურ მოძრაობაში ამ ყოველს, ამიტომ ძალიან კარგია თუ კი მას ძერწვით დავკავებთ, რომ აი ამ კუთხით ის ძალიან კარგად გადმოს. ეს ხოლმე საკუთარ ემოციებს. კარგი ძერწია არაფერი. ბაღში ალბათ ძერწავდი, მაგრამ ასე აქტიურად. მე თვითონ ამ ძერწავდი რაღაცა ის. გოგოებს არ ძერწავდი. სხვათაშორის სპორტიც საკმაოდ კარგია, განსაკუთრებით თუ კი ბიჭი ყავთ, მე გიჩვენებთ რაიმე ესეთი ძალოვნური სპორტით დააკავოთ თქვენი შვილი, რაგბი, საუკეთესო ვარიანტია. ბორიელი. აი სუმოზე შეიყვანეთ, ნახეთ რა სპორტი. სუმო არ არის და საქართველოს არ გვასამ. არა, ისეც ვერ ვურჩევდი მემორიალის შობოს, მაინც და მაინც სუმოზე შეიყვანეს. რაგბი არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე კარგი, ესე ვთქვათ, სპორტი, რომელშიც მე ვურჩევ ნებისმიერ მემორიალის შობოს ატარო საკუთარი შვილი, იმიტომ რომ მორიელს ყველა თვისება გააჩნია საიმისოთ, რომ მისგან სწორედ აი ამ სფეროში ძალიან ისეთ სერიოზულ პროფესიონალი მივიღოთ საბოლოო ვარიანტში. მას ხასიათის თვისებები აქვს ისეთი, რომელიც ჭეშმარიტ მორაგბეს გააჩნდეს. კი, შემტევი, ძალიან ისეთი ტაქტიკური, მას შეუძლია ყოველთვის ძალიან რაგბი მოგეხსენებათ, მხოლოდ შემტევობაზე არ არის იქ გონებრივი მონაცემებიც საჭიროა და სტრატეგიული ხედვა, რომელიც მორიელს აქვს. და ბოლოს ერთი ნიშანი დაგვჭა თევზები, რომელზეც აუცილებლად უნდა გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად წაყვედრობენ. აკიღა ბოლო ნიშანი ვარ ჩვენზე, ბევრს არ ლაპარაკობ. აკიღა თევზები ვარ და წყალი გვაქვს ჩაგუბებული პირში. ხმას არ ვიღებთ ჩაგრავთ, ამიტომ თევზებზე აუცილებლად გავამახვილებ ყურადღებას. პატარა თევზები არიან ძალიან სათუთები. შესაბამისად მე თევზების მშობელს ვირჩევ რომ მათში ისე ვთქვათ განავითარონ შემოქმედებითი პოტენციალი, იმიტომ რომ ძალიან კარგი მსახიობები დგებიან თევზებისგან, ზოგადად ერთ-ერთი საუკეთესო ნიშანია რომელსაც გააჩნია უნიკალური გარდასახვის უნარი, ამიტომ მისგან შესაძლებელია ძალიან კარგი მსახიობი, ძალიან კარგი ფსიქოლოგი დადგეს, იმიტომ რომ თევზს მოსმენა უყვართ, ჩაებების მიცემა უყვართ, თუმცა ერთადერთი რასაც გირჩევთ, რითიც არ უნდა დაკავოს თევზის სამსახიობო უნარზე რაღაც გამახსენეთ და აუცილებლად უნდა მოგიყვეს.
კი ბატონო, აუცილებლად განუვითარეთ მას ნებისყოფა. Და მაქსიმალურად მიაჩვიეთ იმას, რომ გადაწყვეტილებები თვითონ მიიღოს ცხოვრებაში და არ შეუშინდეს ხოლმე სირთულეებს და სხვა თევზივით არ გასხლდეს ხოლმე, როდესაც რაიმე პრობლემის წინაშე აღმოჩნდება, ხელი შეაშველეთ, თუმცა ყოველთვის მიეცდი იმის საშუალება, რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება და თვითონ გადაჭრას პრობლემები საკუთარ ცხოვრებაში, თუ გინდათ რომ მისგან სამომავლოდ გაიზარდოს ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, ცხოვრებისეულ სირთულეებსაც ისე გააჩნია. სამამაოს გაიზ კარგი ვეშაპი. აი, ფელი მოდრას იგი ის კარგი სამსახიობო უნარები აქვს, ახლა რომ მოყევი, რამდენიმე წელი წინ ყავდა თევზი და რასაკეთებდა ხოლმე ისიც წყალს რომ ვუცვლით აკვარიუმში. თავს ინკუდარუნებდა და გამახსენდა. კი ბატონო, ან კარგი სამსახიობო უნარები ქონდა ნამდვილად. რა თქმა უნდა, შეიძლება ახალს პარალელი თავის უთვლოთ. პრინციპში ზოდიაქოს ნიშნი თევზებსაც ძალიან კარგად გაშლით თავის მომკვდარუნების ნიჭი შესანიშნავად გამოსდით. აი როგორც ეს ნიჭია ეს რა განსაკუთრებული წარმომადგენლებს მიხვდებით ალბათ რაზე მოსაუბარი. სოფო მოდი ვილაპარაკოთ როგორი იქნება მომდენო კვირა მიმოვიხილოთ ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის ნოემბრის ასე ვთქვათ ბოლოს წინა კვირა როგორი იქნება მიმოვიხილოთ. აა ძალიან მალე მზე დატოვებს მორიელის ზოდიაქოს ნიშანს და გადაინაცვლებს ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ფავორიტ ნიშანი პრინციპში მშვილდოსანში. კი ბატონო, მშვილდოსნებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ მომავალ კვირას, რამდენიმე სიტყვით მაინც მინდა აუცილებლად ვთქვა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ოპტიმისტი, ისე ვთქვათ, ხალხის დაკომპლექტებული ნიშანი. ანუ ოპტიმიზმით სავსე იქნება მომდენო კვირიდან. შესაძლოა ზე, როდესაც მშვილდოსანში გადაინაცვლებს ადამიანებში მოიმატებს, რა თქმა უნდა, ოპტიმიზმი, თუმცა ამ კვირაში უკვე პლანეტა ვენერა გადაინაცვლებს უკვე მშვილდოსანში. შესაბამისად გარკვეული აკორდები შემოვა უკვე ჩვენს ესე ვთქვათ, ყოველდღიურობაში. ახლა მითხარი რა პერიოდულობით მოძრაობენ ეს პლანეტები? ორი კვირის ინტერვალში. იცი როგორ არის, სხვადასხვა პლანეტას თავისი ესე ვთქვათ, მოძრაობის სხვადასხვა სიხშირე გააჩნია. არის პლანეტები, რომლებიც ძალიან მოძრაობენ, მათ ასტროლოგები ეგრეთ წოდებული ესე ვთქვათ, დამსჯელ პლანეტებს ეძახიან, ძიმე პლანეტებს. ისინი რომ სწრაფად მოძრაობენ, ერთად დაგუფაროს, სულ კატასტროფები იქნება ჩვენ ცხოვრებაში და პრობლემები. მაგრამ არის პლანეტები, რომლებიც ძალიან სწრაფად მოძრაობენ, მაგალითად თუ არემ შემდეგ უკვე მერკური, ვენერაც პრინციპში მალე გადაადგილდება, ამის შემდეგ უკვე მარსი. ანუ ყველა პლანეტას გააჩნია საკუთარი ესე ვთქვათ გადაადგილება. მერკური შეგვიძლია პორშეს შევადა რა. არა, მერკური არ არის ყველაზე ჩქარი ესე ვთქვათ სწრაფი პლანეტა, თუმცა არც ძალიან ნელა მოძრავია, ანუ მალე იცვლის ხოლმე ესე ვთქვათ თავის ნიშანს, მდებარეობას. შესაბამისად დაახლოებით სადღაც ერთ თვეში ინაცვლებს ხოლმე სხვა ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ კომუნიკაციის დონე ადამიანებში თუ აკვირდებით, ყოველთვის იცვლება. ამ შემთხვევაში მაგალითად ამჯერად მერკური გახლავთ ბორიელის ზოდიაქოში, შესაბამისად მომატებულია ინტუიცია. ძალიან უმართლებთ კრიმინალისტებს ან ადამიანებს, რომლებსაც სამეცნიერო საქმიანობით ბაში უწევთ ზირთადად მუშაობა, იმიტომ რომ მათ ყველაზე კარგი პერიოდია. უფრო ცოტა მოგვიანებით მერკური გადაინაცვლებს მშვილდოსნის ზოდიაქოში, ცოტა მოგვიანებით, ოღონდ ამ შემთხვევაში მშვილდოსნის ზოდიაქოში მერკურის გადანაცვლება მოიტანს იმას, რომ გააქტიურდება ზოგადად პრობლემატური საკითხების, განსაკუთრებით პოლიტიკური საკითხების მოლაპარაკების გზით გადაჭრის პრეცედენტები. ეს ძალიან კარგია, მინდა გითხრათ, და უფრო მასშტაბური ხედვა გაუჩნდებათ ადამიანებს საერთოდ პრობლემების მიმართ. უფრო მასშტაბურად შეხედავენ ნებისმიერ პრობლემას. ანუ პოლიტიკურად უფრო დაუმშვიდდებით შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ წინა სამი კვირა იყო ძალიან აქტიური. დაუმშვიდდეთ? კი ბატონო, შესაძლოა ცოტა უფრო დაუმშვიდდეთ. აუცილებლად მინდა აღნიშნო ის, რომ მომავალი კვირიდან და პრინციპში უახლოეს ერთი თვის მანძილზე გასაკუთრებით კარგი პერიოდი დგება პოლიტიკოსებისთვის, ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი რაც მინდა. ანუ ჩვენთვისაც ასე გამოდის, იმიტომ რომ მასზე დამოკიდებული ჩვენი. აქტიურიც, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე უნდა ველოდოთ არა მაინც და მაინც აგრესიულ დაპირისპირებებს და რაღაც ესე ვთქვათ გათამაშებულ სცენარებს, არამედ უკვე აი სერიოზულ ნაბიჯებს, სერიოზულ ესე ვთქვათ გამოსვლებს, იდეოლოგიურ ესე ვთქვათ რაღაცა კონკრეტული მეების გაჟღერებას. ასევე ძალიან კარგი პერიოდია მათთვის, ვისაც აქვს ტურისტული ბიზნესი. განსაკუთრებით კარგი პერიოდია, ასევე ძალიან კარგი პერიოდია უცხოეთში ვიზიტებისთვის, ზოგადად უცხოელებთან ურთიერთობისთვის, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი სპორტსმენებისთვის, კარგი პერიოდი დგება, ანუ მათთვის, ვინც სპორტით არის ზოგადად დაკავებული. შესაბამისად, შედარებით უკეთეს, ასე ვთქვათ, შედარებით უკეთეს პროგნოზს უპირდება სოფია. მოვიგებ ხოლმე თამაში. ხო, ამაზე უკვე დეტალური გათვლებია საჭირო, ამიტომ ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვი, თავშევიკავებ. ძალიან დიდი მადლობა სოფია საინტერესო მიმოხილვაზე.
მადლობა თქვენ. ჩვენი პარასკევის ტრადიციული სტუმარი სოფია ბზეკალავა გახლდათ, ასტროლოგი ჯის რედაქტორი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.